ახალციხის მერობის კანდიდატებმა საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირეს. 4 კანდიდატიდან 3-მა ხმა ელცა და იმავე 22 საარჩევნო უბანზე მისცა. Მათგან პირველი საარჩევნო უბანში ნაციონალების კანდიდატი გელა დემეტრაძე მივიდა. Მალევე დააფიქსირა არჩევანი სალომე ზურაბიშვილი საქართველოს ძგლის კანდიდატმა გოჩა ათოშვილმა. Შედარებით გვიან გამოჩნდა საარჩევნო უბანზე მართველი გუნდის კანდიდატი გიორგი კოპაძე. Მეოთხე კანდიდატმა ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის წევრმა ზაზა ნათენაძემ არჩევანი რაბათში მეხუთე უბანზე დააფიქსირა. Ოთხივე კანდიდატმა განაცხადა, რომ ხმა ახალციხის უკეთეს მომავალს მისცა. ხმა მივეცი საქართველოს და შესაბამისად ახალციხის ამუშავებას, ხმა მივეცი იმას, რომ სულ მალე ვიხილოთ ჩვენ ახალციხე ისე ვისი აღშენებლობის პროცესში, როგორც ეს იყო ცოტა ხნის წინ და რაც დღეს გაჩერებული. მიეცი ხმა საქართველოს ნათელ მომავალს. მოუწოდებ ყველას, ყველა პოლიტიკურ ძალას, რომ რაც შეიძლება მშვიდ და დემოკრატიულ გარემოში ჩაიაროს არჩევნებმა, დღევანდელმა არჩევნებმა. გოჩა ათოშვილი უბანზე შვილთან ერთად მივიდა. მისი თქმით, დღევანდელი დღე იქნება ერთგვარი ტესტი იმისა, თუ რამდენად გაუძლებს საზოგადოება მართველი გუნდის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლებს. Მე არ ფიქრობ, რომ რაღაც ექსესების გარეშე ჩაივლის არჩევნები, იმიტომ რომ ამის დამადასტურებელია უკვე წინა საარჩევნო პერიოდი. ნახოთ, მე სრულილი მაქვს, რომ ყოველგვარი ექსესების გარეშე ჩაიაროს ამანდა სამართლიანად და ყოველგვარი ზეწოლის გარეშე და ყოველგვარი მალიპულაციების გარეშე ჩაიაროს ამარჩევნები. ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გიორგი კოპაძე საარჩევნო უბანზე მეუღლესთან და შვილთან ერთად მივიდა. მართველი გუნდის კანდიდატმა განაცხადა, რომ გამარჯვებაში დარწმუნებულია და ხმა იმ ძალას მისცა, რომელიც საქართველოს წინ წაიყვანს. ჩემთვის მთავარია, რომ არჩევნებმა ჩაიაროს შვიდ გარემოში და იმ გარემოში, როგორც არის საერთოდ არჩევნების ჩატარების წესი. და მე დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება. ჩვენის მხრიდან ყველანაირად დაცული იქნება ყველა ის კანონი, რომელიც გათვალისწინებული არის არჩევნებთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, გავიმარჯვებ. და იმაშიც ვარ დარწმუნებული, რომ მეორე ტური არ დაგვჭირდება. მე მივეცი ოცნებას, ქართულ ოცნებას, მივეცი იმ ძალას, რომელიც საქართველოს წაიყვანს წინ. კანდიდატებიდან ყველაზე ბოლოს დააფიქსირა არჩევანი ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან მერობის კანდიდატმა ზაზა ნათენაძემ. მისი შეფასებით არჩევნები მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. მე დიდი სურვილი მაქვს, რომ მშვიდობიანად ჩაიაროს. აი როგორც ახლა ინფორმაცია შემოდის და ვხედავთ, ძალიან მშვიდობიან გარემოში მიმდინარეობს და ვიმედოვნებ, რომ ესეც მშვიდობიან გარემოში წარიმართება მთლიანი არჩევნები თავისი ხმების დათვლებით და თავისი ყველაფრით გამოცხადებით, ანუ იმედი მაქვს, იმიტომ რომ სხვაგვარად არ შეიძლება.